ამ დილაუთენია Google-ს თუ მიაკითხავთ და საქართველოს როგორც აგრარული ქვეყნის პოტენციალს ან რესურსებს მოიკითხავთ, ძალიან საინტერესო და ამავე დროს რადიკალურად განსხვავებულ პოზიციებს გაეცნობით. დილიდან მსჯელობას ან გადაჭრით რომელიმე მხარის არგუმენტის ნამდვილობის დამტკიცებას არ ვაპირებთ, ხუთშაბათის საქმიანობა მხოლოდ ინფორმაციებით შეგვიძლია დავიწყოთ. ერთში ალბათ კონსენსუსი ყველა მხარის წარმომადგენელს შორის არსებობს, ვინც ჯერ კიდევ უშვებს ან მიიჩნევს, რომ საქართველო აგრარული ქვეყანაა და ვინც იცის, რომ ამისათვის არც არსებული მდგომარეობა და არც რესურსი ჯერ საკმარისად გამოყენებული არ არის. ის კი რა შევთანხმდებით, ის არის, რომ ჯერ აგროსფეროს ყველა რგოლი გასავითარებელია და თითქმის ყველა სეგმენტში ადგილი თავისუფალია. ის რაც გვაქვს და როგორიც გვაქვს, ცალკე დასათვლელია. მაგალითად, საქსტატი ითვლის კიდეც. კონტექსტზე ცოტა მოგვიანებით და იქამდე მშრალი ინფორმაცია, რომელიც გუშინ განახლდა. საქართველოში მემცენარეობის კულტურების წარმოება გაზრდილია. საქსტატის წინასწარი მონაცემებით 2018 წელს ხორბლის წარმოება 106200 ტონას შეადგინა, რაც 8.5%-ით აღემატება წინა წლის შესაბამის მაჩვენებელს. ქერის წარმოება კი 33.3%-ით არის გაზრდილი და 58.5000 ტონას მიაღწია. სიმინდის წარმოების შემთხვევაში 190.000 ტონას გადააჭარბა ჯამურმა მოცულობამ, რაც 33.5%-ით მეტია წინა წლის შესაბამის მაჩვენებელზე. კარტოფილის წარმოების შემთხვევაში ზრდა იყო 21.1%-ით. ამასთანავე 2018 წლის განმავლობაში წარმოებული არის დაახლოებით 128.000 ტონაზე ცოტა მეტი ბოსტნეული, რაც 9.8%-ით მეტია წინა წლის შესაბამის მონაცემებს თუ შევადარებთ. 2018 წლის წინასწარი მონაცემები თუ წინა წელთან შედარებით გაზრდილია საშუალო მოსავლიანობის მაჩვენებლები. ხორბლის საშუალო მოსავლიანობა მაგალითად 1 ჰექტარზე შეადგინა 2.4 ტონა. ქერის შემთხვევაში ისევ 1 ჰექტარზე მოსავლიანობა იყო 2 ტონა და კიდევ ძალიან ცოტა. სიმინდის შემთხვევაში 2.7 ტონა, კარტოფილის შემთხვევაში 12.8 ტონა, ბოსტნეულის შემთხვევაში 8.7 და კიტრის საშუალო მოსავლიანობა იქიდან იყო 10.7. პომიდორის შემთხვევაში 11.4 ტონა იყო 1 ჰექტარზე, კომპოსტის შემთხვევაში 31 ტონა და ხახვის შემთხვევაში თითქმის 6 ტონა. ამავე დროს წინასწარი მონაცემებით 2018 წელს საქართველოში გაზრდილი იყო თესლოვანი ხილის წარმოებაც და კურკოვანის შემცირება. გასული წლის განმავლობაში ფერმერებმა ჯამში 86.2 ტონა თესლოვანი ხილი აწარმოეს და თუ შევადარებთ 2017-ის მონაცემებს, აღმოჩნდება, რომ წილობრივად 3.3-ჯერ აღემატება ის წინა წლის მაჩვენებელს. პერიოდში, რომელზეც საქსტატმა მონაცემები გამოაქვეყნა, აღნიშნული არის, რომ წარმოებულია 46.000 ტონა კურკოვანი ხილი. აქ ზრდა არის თითქმის 2.5%. უფრესად კლება არის 2.5%. 21.9 ტონა კაკლოვანი ხილისა არის 12.2%-ით ნაკლები წინა წელთან შედარებით და სუბტროპიკული ხილის შემთხვევაში მატება გვაქვს 19%-ზე ოდნავ მეტი. ციტრუსი 15.8%-ით მეტი იყო. გარდა ამ რიცხვებისა, 2018 წელს წარმოებული არის 261.8 ტონა, რაც თითქმის 45%-იანი მატება წინა წლის მაჩვენებელთან. ეს მონაცემები, რა თქმა უნდა, აგრარული მიმართულების ყველა სფეროს არ მოიცავს და არც ყველა მიმართულებით არის შეფასებები. მაგრამ მოდით ახლა ცოტა ფართოდ შევხედოთ სოფლის მეურნეობას. საქართველოში ყოველი 100 დასაქმებულიდან 41 სოფლის მეურნეობაშია დასაქმებული. ეს ყველაზე მაღალი მაჩვენებელია ევროპაში, სადაც საშუალოდ სოფლის მეურნეობაში მთლიან დასაქმებულთა მხოლოდ 8%-ია ამ სფეროს წარმომადგენელი. საქართველოს მსგავსად სოფლად დასაქმებულთა მაღალი წილი მხოლოდ აფრიკაშია, უბრალოდ გვისწრებენ და ეს არის 51%. ცხრილსაც თუ შევადგენთ და ჩავხედავთ, გამოჩნდება, რომ სოფლის მეურნეობაში დასაქმებული მოსახლეობის მაღალი წილი საქართველოს ჩამორჩება ძალიან ბევრი ქვეყანა. მათ შორის აზერბაიჯანი 37%-ით არის წარმოდგენილი, სომხეთის შემთხვევაში 34%-ია მთლიანი მოსახლეობისა სოფლის მეურნეობაში დასაქმებული, მოლდოვაში 33, აზიაში 25, თურქეთში 19, უკრაინაში 15, სამხრეთ აფრიკაში 15, ევროპაში 8, რუსეთში 7 და ჩრდილოეთ ამერიკაში 2%. ამ სურათიდანაც ჩანს, რომ მაგალითად პოსტსაბჭოთა ქვეყნებიდან უკრაინასა და რუსეთშიც კი სოფლის მეურნეობაში დასაქმებულთა წილი მთლიან დასაქმებაში არის 15.7%, ანუ ბევრად ნაკლები
ვიდრე საქართველოში. დასაქმებულთა რაოდენობა და შეფარდებითი მოცულობა ალბათ მთავარი შემოსავლებში რომ არ არის, განმარტება არ ჭირდება ამას და მხოლოდ ისიც საკმარისია, რომ ყარი არგუმენტები მოვიყვანოთ, ჯამურად რამდენად პროდუქტიულია სოფლის მეურნეობა ჩვენთან. ჰოლანდია, სადაც რაოდენობრივად ბევრად ნაკლები ადამიანი ცხოვრობს, სოფლის მეურნეობაში დასაქმებული ადამიანები თითქმის 157-ჯერ მეტ შემოსავალს იღებენ ამ სფეროდან. ახლა უნდა დავფიქრდეთ და იმედია სულ მცირე კიდევ ერთ რამეში დავწუნდებით ყველანი, რომ უნაყოფო მიწები არ გვაქვს. მაგრამ რა გვჭირდება, აი ეს არის საკითხავი. გვაკლია განათლება თუ არა? ალბათ. პროფესიონალიზმი გვაკლია თუ არა? ალბათ. სწორედ დასაგეგმი გვაქვს ყველაფერი. რესურსი არის, გამოდის, რომ შეგვიძლია გქონდეს უკეთესი შედეგი და მაშინაც გამოსავალი საპოვნელია და შედეგიც დროთა განმავლობაში ალბათ მიიღება. მოკლედ, ამასობაში იმედია ისიც გავიგეთ, რომ ერთჯერადი ფულადი დახმარებები, უმისამართო პროგრამები და პროექტები, რომლის მომგებიანებაც წინასწარ დათვლილი არ არის, საოცნებო შედეგებს ვერ გვაძლევს. ყოველ შემთხვევაში სტატისტიკა ამას განახლებული ასეთ დასტურს გვაძლევს. ახლა სხვა თემები და სიახლეები, რომელიც დღევანდელი დილისთვის შევარჩიე. შესაძლოა თანაინვესტირების ფონდი სოფლის მეურნეობითაც არის დაინტერესებული, თუმცა მის პორტფელში არც ისე დიდი წილი უკავია. ჯამში ამ დროისათვის ფონდში პროექტების ჯამური საინვესტიციო ღირებულება 2 მილიარდ 200 მილიონს აჭარბებს და ეს პროექტები გიორგი ბაჩიაშვილმა ახალ ხელმძღვანელს უკვე გადააბარა. მან თანაინვესტირების ფონდის ხელმძღვანელის თანამდებობა დატოვა და თანაინვესტირების ფონდის მრჩეველთა საბჭოში გადაინაცვლა. ფონდის აღმასრულებელი დირექტორის თანამდებობას კი ამავე ფონდის მმართველი დირექტორი ტურიზმისა და უძრავი ქონების მიმართულებით ცოტნე ებრალიძე დაიკავებს. რაც შეეხება გიორგი ბაჩიაშვილს, ის თანაინვესტირების ფონდს მისი დაარსების დღიდან, ანუ 2013 წლიდან ხელმძღვანელობდა. BMG-სთან საუბარში ის ამბობს, რომ არსად არ მიდის და მხოლოდ შიდა ცვლილებებზეა საუბარი. ის მანდატის შესაბამისად ფონდის საქმიანობის გაგრძელებას და სხვა საზედამხედველო საკითხებზე გახდება პასუხისმგებელი. ციტატა მისი განცხადებიდან: მინდა აღვნიშნო, რომ როგორც მრჩეველთა საბჭოს თავმჯდომარე ვიქნები იმის გარანტი, რომ ფონდი წარმატებით გააგრძელებს მუშაობას თავისი მანდატის შესაბამისად. განსაკუთრებულ მადლობას კი ბატონ ბიზნა ივანიშვილს უხდი იმ დობისთვის და მხარდაჭერისათვის, რომელიც მან მთელს ჩვენ გუნდს გამოუცხადა და გჯერა, რომ ფონდის თითოეული პროექტი დადებით გავლენას იქონიებს ქვეყნის ყოველ და თითოეულ მაცხოვრებელზე. დღეს დგომარეობით კი ფონდი 2 მილიარდ 200 მილიონი დოლარის ღირებულების პროექტებს ახორციელებს და მათში ჯამში დასაქმებულია 10000-მდე ადამიანი. წარმატებას უსურვებ ცოტნე ებრალიძეს ახალი გამოწვევების წინაშე, წერს ბაჩიაშვილი. მის შემცვლელს და ფონდის ახალ დირექტორს რაც შეეხება, ცოტნე ებრალიძე ახალ პროექტებს აანონსებს ფონდის მიერ გავრცელებულ განცხადებაში, მანაც მადლობა გადაუხადა წინამორბედს და დარწმუნებით თქვა, რომ ახალ გეგმებთან ერთად უკვე დაწყებული პროექტები წარმატებით დასრულდება. 2013 წელს დაფუძნებული თანაინვესტირების ფონდი პროექტებს ენერგეტიკის, ტურიზმის, მრეწველობისა და სოფლის მეურნეობის მიმართულებით ახორციელებს. ფონდის სახელი და მისი დაფუძნება ბიძინა ივანიშვილს უკავშირდება და მადლობაც ამისი დასტური იყო ალბათ. შესაძლოა ძალიან კარგი ამბავი გაიხსნა გუშინ თელარაგელანტიამ სოციალურ ქსელში ივანიშვილის მონაწილეობასთან დაკავშირებით ეკონომიკაში და ინვესტიციებში. კონკრეტულ რიცხვებში BMG მარც ისე დიდი ხნის წინ FDI-ის წლების გამოთვლისას გამოითხო მონაცემი და აი როგორი შედეგი გვაქვს. 66 მილიონი დოლარი ტურიზმის განვითარების ფონდი საქართველოს ტოპ ინვესტორების ათეულში ხვდება. 2018 წელს განხორციელებული FDI-ის შესახებ სტატისტიკური ინფორმაცია BMG-მ ტურიზმის განვითარების ფონდიდან გამოითხოვა მაშინ და ასეთი შედეგი მივიღეთ. 66 მილიონი დოლარი არის ჯამურად დახარჯული 2018 წელს ტურიზმის განვითარების ფონდის პროექტებზე. იმ ფონდზე სხვათაშორის, რომლის ხელმძღვანელიც დღეს გახდა უკვე გიორგი ბაჩიაშვილის შემცვლელი. ტურიზმის განვითარების ფონდის საინვესტიციო პორტფელში 10 პროექტი ერთიანდება, რომელთა ჯამური საინვესტიციო მოცულობაც არის 717 მილიონი დოლარის. პროექტები, რომლებიც თბილისში, გურიაში, აჭარაში, სამეგრელოში, კახეთსა და სამცხე-ჯავახეთში განხორციელდება, მშენებლობის სხვადასხვა ეტაპზე არის ჯერ კიდევ ამ დროისათვის. საქართველოს ტურიზმის განვითარების ფონდი კი 2014 წლის 3 ნოემბერს არის დაფუძნებული და კომპანიის იურიდიული მისამართი ქართულ სათავო ოფისია ჭავჭავაძის 39-ა, მისი დაფუძნებელი და 100%-იანი წილის მფლობელი კი პანამურ ოფშორში რეგისტრირებული კომპანია, რომელიც ბიძინა ივანიშვილს ეკუთვნის. შესაბამისად გამოდის, რომ ყველაზე დიდი წილი სწორედ ბიძინა ივანიშვილია საქართველოს ინვესტორი საგარეო ინვესტიციების მხრივ. ამ ხარჯებისა და დანახარჯების ფონდზე ნოტერდამის ხანძარს მოყოლილი ამბების გამო
გავლენით კიდევ უფრო აქტიურია სურვილი ვიყოთ ისეთი მდიდარი ქვეყანა გაჭირვების ან და რატომაც არა კარგი ამბების შემთხვევაში ბევრი მხარჯული და პასუხისმგებლიანი მოქალაქე რომ ყავდეს ხოთა შორის პარიზის ღვთისმშობლის ტაძრის აღსადგენად უკვე 1 მილიარდი ევროა შეგროვებული. ფრანგული მედია წერს რომ თანხები გაიღეს მსხვილმა კომპანიებმა ბიზნესმენებმა და საზოგადოებრივმა ფონდებმა ამოქმედა ვებგვერდიც რომლის საშუალებითაც ნებისმიერ მსურველს საფრანგეთის მთავარი ღირსშესანიშნაობის აღსადგენად თანხის გადარიცხვა შეუძლია. 200 მილიონი ევრო გაიღო არნოების ოჯახმა, 200 მილიონი ლორეალმა, 100 მილიონის გამოყოფის პირობა დადეს ფრანგმა მილიარდერმა ფრანსუა ანრი პინომ და კომპანია ტოტალმა. საფრანგეთის პრეზიდენტმა ემანუელ მაკრონმა კი პირობა დადო რომ ხანძრისგან დაზიანებული პარიზის ღვთისმშობლის ტაძრის აღდგენა 5 წლის ვადაში მოხდება.